ეროვნული ჰიმნი და ყველაფერი უკვე მზად არის იმისთვის, რომ მიხეილ მესხის სამოუდგენელია, მაგრამ მეორე ადგილისთვის ბრძოლა გრძელდება და საჭირო მოედნის ცენტრში, რათა არ გაგვექცნენ ასე ვთქვათ ლიეტუველები. აქ დანელია მურიგი კარგი ქმედებით გამოირჩა, ორი მეტოქის გარემოცვაში მოახერხა წისვლა შესანიშნავი დარტყმა. შეკუტე ამ ეპიზოდის გმირი თავიდან, რა თქმა უნდა, დანელიას აქტიურობა უნდა აღვნიშნოთ. ორი მეტოქის გარემოცვაში შეძლო მან თავის გათავისუფლება, შევიდა საჯარიმოში და საკმაოდ შორიდან პრინციპში და ძალიან მახვილი კუთხიდანაც დაარტყა, აკონტროლებდა პრინციპში შეშკუტი აქ მარცხნივ გადაცემა გასვიანი ითხოვდა იქ პასიკაშვილი ბურს. დანელია მორიგი ძალიან კარგი ქმედება, ისევ მარცხენა ფლანგიდან აქტიურობს მეექვსე ნომერი, ეს პასიც საკმაოდ საკუთრებული საფრთხეებისგან. კიდევ ერთხელ დანელიას მორიგი აქტიურობა პერიოდულად ჭკვიანური იყო, თუმცა საბოლოოდ არ გავითა. ისევ ლიეტუელები კარგი იყო დანელია ამ ეპიზოდში, შეაჩერა მეტოქის ცდილობა ეპიზოდის გამწვავებისა, უკან გადაცემა ტატუაშვილი, ეს პასიც კარგია, დანელია კიდევ ერთი კარგი გადაცემა, აქ ჭკორნია საჯარები აღმოჩნდეს მეორე პოზიციას. ამის შანსი რა თქმა უნდა არის, თუ ჩვენი ნაკრები გაიმარჯვებს დღევანდელ შეხვედრაში და თურქეთი შეხვედრაში, რა თქმა უნდა, თან თურქეთი საკუთარ ქვეყანაში თამაშობს, უდაო ფავორიტია თურქეთი და სავარაუდოდ იმ შეხვედრაშიც ლუქსემბურგელები ქულების აღებას ვერ მოახერხებენ. ყოველ შემთხვევაში ეს ჩვენს ინტერესებში ნამდვილად შედის. აქ მარჯვენა ფლანგიდან წავდება შეხვედრაში, თქვით ეს ყოველივე, რომ შესაძლოა ერთი კონკრეტული ეპიზოდი აღმოჩნდეს საბოლოო შედეგის განსაზღვრისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი, აქ დაარტყა დანელიამ ძალიან სახიფათოდ პრინციპში შორიდან და მომენტი შექმნა ჩვენმა ნაკრებმა. ნახავთ სავარაუდოდ ამ ეპიზოდს. ჩემი ნავა მითამაშა ძალიან კარგად, მერე პასიკაშვილმა სცადა დარტყმა და მერე უკვე საბოლოო დარტყმა. ორიგი მცდელობა ჰქონდა ჩვენს ნაკრებს, ცდილობდა ბუკრიკიძე ეპიზოდის გამწვავებას. ისევ დანელია ყურადღების ცენტრში, ძალიან კარგი მოძრაობით ჩამოიტოვა გვერდი მეტოქეს დანელიამ, ლიტველთა კაპიტანს. ესე იგი გადაცემა დანელია აქაც ახერხა იტუკაიტებურთით. აქ დანელია მითამაშა ძალიან კარგად, შეცვალა აქ შეტევის ფლანგი, დაიჭირა ბურთი, დაელოდა თანაგუნდელებს, ძალიან კარგი პასი გააკეთა. აქ წამოვიწყოთ, რამდენიმე ძალიან კარგი გადაცემა გაკეთდა, აქ შეიძლება აქედანაც ვითარების გამწვავე საქართველოს ნაკრების მე-14 ნომერს თინათინ ამბალიას, თუმცა არ გამოვიდა ჩანაფიქრი. აქ ჯარიმა დანელია მოიპოვა, ეს ძალიან საჭირო ჯარი, ძალიან საჭირო ჯარიმა სტანდარტულებიდან შეიძლებაც და ბედისა. კიდევ ერთხელ გამეორებით, დანელია კვლავ შეგვიძლია გამოვარჩიოთ დღევანდელ შეხვედრაში. იგი საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი მთავარი ლიდერი გახლავთ შემადგენლობა, ირი სანტმანი გახლავთ ჩვენი ნაკრების მთავარი მწვრთნელი. რაც შეეხება ლიეტუელთა შემადგენლობას, მათ შემადგენლობაში არ არის ცვლილება. შორიდან რა კარგი დარტყმა იყო! შორიდან პრინციპში ვერ დავინახე თუ ვინ შეასრულა ეს დარტყმა, თუ არ ვწვდები დანელია იყო. თუ კი დანელიამ დაარტყა, რომელიც პირველ ტაიმშიც ალბათ ყველაზე გამორჩეული იყო ჩვენი ნაკრების შემადგენლობაში და მოედანზე ერთი ლუიცია ვაიტუკაიტიტე და 23 ნომრით ლორეტა როგაჩოვა. კარგი შანსი აქვს აქ ჩვენს ნაკრებს, კარგი შეტევა შეიძლება აქ პრინციპში დარტყმა და იქნებოდა იმის შანსი, რომ აქ ანგარიში გათანაბრებულიყო. კიდევ ერთხელ დანელიას გადაცემის შემდეგ აკეთებს საქართველოს ნაკრები მეორე ტაიმში და ეს 10 წუთია შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრულიად ჩვენი კონტროლის ქვეშ არის. დანელიას შესანიშნავი ჩანაფიქრი იქ, რომ თითქმის თანაბარი თამაში აქ შეიძლება ბურთის მოპოვება. დანელია შევიდა საჯარიმოში, დარტყმა! კიდევ ერთი მცდელობა იქნება და ნახოთ, მოიპოვა კვლავ ბურთი ჯერ თავად, მან სცადა გატანა და შეძლო შეშკუტე მამბურთის მოგერიება, მერე გატანისა გადარჩა აქაც ლიეტუვის ნაკრები. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს უბრალოდ ასე, როდესაც არ უნდა გაიტანოს ჩვენმა ნაკრებმა, თუ მოახერხებს ამის გაკეთებას, ძალიან დაძაბავს ვითარებას. დანელიას მორიგი ძალიან კარგი თამაში, სახიფათო დარტყმა, მაგრამ არასწორია. 20 წუთია დარჩენილი, დავიყვანთ ანგარიში სხვაობას, რა თქმა უნდა ბოლო წუთებს ძალიან საინტერესოს და კულმინაციურს შევქმნით. აქ ეს ძალიან ზუსტი გამოვიდა ეს დანელია. დანელიას გამორჩევა კი ნამდვილად შეგვიძლია მთელი შეხვედრის განმავლობაში, იგი ერთ-ერთი საუკეთესოა, თუმცაც საუკეთესო არა. კარგი პასი
Danelia. Çatsodeba sajarimoshi brzola ikneba qvelavarianchi burti motamashe. Tamashda auchi moigeria burti morigi jari. Danelis kuteli barat shekhvedris arbitma tranda firma da akhla aris es biuri amadgan sago. Ak zalyan kargad mokhnedots kalandadze da ikneba akhla ukve კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი ისევ დანელია, არ ვიცი ზუსტად რამდენჯერ, მაგრამ დარწმუნებული ვარ საკმაოდ ბევრჯერ დაჯარიდნენ დანელიას. დამატებული 4 წუთიდან დანელია შესანიშნავი გადაცემა ჩემი